გამარჯობა, ხუჩა ბათობი, ზუსტად 19 საათზე საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერით სოციალური მედია პროექტის ჰეშთეგის დროა. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაგიძე და მე ივანე ბაკროცა ვართ. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ გადაცემის დღევანდელ ჰეშთეგებს: ადგილობრივი თვითმმართველობა, არჩევნების შედეგი, მოქალაქეთა მონაწილეობა რეგიონისთვის მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებში. თემატური ინტერვიუ ამ საკითხებზე ივანემ კონსტიტუციონალისტ მალხაზ ნაკაშიძესთან ჩაწერა. სტუდიაში კი უფრო ვრცლად ადგილობრივი დემოკრატიისა და საკრებულოს როლის შესახებ საუბარს გავაგრძელებთ თეონა დიასამიძესთან. ის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორია ბათუმში. გარდა ამისა, კიდევ ორი მნიშვნელოვანი ჰეშტეგი გვაქვს გადაცემაში: ვაქცინა გვიცავს და საკლასო ოთახებში დაბრუნება, რომლის ფარგლებში ბათუმის და მახინჯაურის საჯარო სკოლებს ვესტუმრეთ. ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად, იაქტიურეთ გადაცემის Facebook გვერდზე, შეგახსენებთ, რომ სწორედ აქ შეგიძლიათ მოგწეროთ ის თემები და საკითხები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი პირველ ჰეშტეგზე გადავიდეთ, მარია. გადავიდეთ პირველ ჰეშტეგზე და გავიხსენოთ, რომ ოქტომბერს საქართველოში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გაიმართა, რომლის წინასწარი შედეგითაც მერის არჩევნები ხუთ თვითმმართველ ქალაქში ვერცერთმა კანდიდატმა ვერ მოიგო, ანუ ვერ მიიღო ამომრჩეველთა ხმების 50%-ზე მეტი. იმ ქალაქებში, თვითმმართველ თემსა და მაჟორიტარულ ოლქებში, სადაც გამარჯვებული არ გამოვლენილა, არჩევნების მეორე ტური 30 ოქტომბერს ჩაინიშნა. რაც შეეხება საკრებულოს მაჟორიტარების არჩევას, კონკრეტულად ბათუმის საკრებულოს მონაცემებით, აქ მანდატების უმრავლესობა ოპოზიციას ექნება. ბათუმის საკრებულოში სულ 35 წევრი უნდა იყოს. ცესკოს წინასწარი მონაცემების მიხედვით, ქართული ოცნებიდან 16 წევრი შევა, ოპოზიციიდან კი 19. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგები და კოალიციური მართვის შესაძლებლობა ბათუმის საკრებულოში. ამ თემაზე მოგიმზადეთ ინტერვიუ მალხაზ ნაკაშიძესთან. ბატონო მახას, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი ინტერვიუს სტუმარი და ძალიან მნიშვნელოვანი პროცესების შემსწრები ვართ. ჩვენ ეს არის თვითმმართველობის არჩევნები, მათ შორის აქტიურობა, რომელიც დაფიქსირდა და ჩვენ მივიღეთ ესეთი რეალობა, რაც შეეხება ბათუმის მაგალითს, საკრებულოს, ხო? ამ შემთხვევაში აქ 19 წარმომადგენელი ოპოზიციას ეყოლება, ხოლო 16 წარმომადგენელი ქართულ ოცნებას. თქვენი აზრით, რასთან გვაქვს საქმე, რა ტიპის პოლიტიკურ რეალობას მივიღებთ მომავალ 4 წელიწადში? მართლაც მნიშვნელოვანი ცვლილებები და მოვლენები ვითარდება, ცვლილებები ხორციელდება და მნიშვნელოვანი მოვლენების მომსწრე ვართ ჩვენ ახლა თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით. პირველი ალბათ და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მინდა ვთქვა, არის ის, რომ მოქალაქეებმა კარგად გაიაზრონ, რა არის თვითმმართველობა. ანუ თვითმმართველობა, ეს არის ჩვენი კონსტიტუციური უფლება, რომ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები გადაუწყვიტოთ ჩვენს მიერ არჩეული წარმომადგენლების მეშვეობით. საქართველოში სამწუხაროდ საბჭოთა ტრადიცია ჯერ კიდე არსებობს, როცა არსებობს ცენტრალური ხელისუფლების ორგანოები, საქართველოს მთავრობა ან რეგიონის თუ ავტონომიის მთავრობა და ასევე თვითმმართველობა და მოქალაქეები კარგად ვერ ერკვევიან, თქვათ, რას ნიშნავს თვითმმართველობა. და ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი საჯარო ხელისუფლება მოქალაქეებისთვის არის სწორედ თვითმმართველობა, მერია და საკრებულო. სულად ვისაუბროთ საკრებულოს ფუნქციების შესახებ. რა ბერკეტები აქვს მას ისეთი, რითაც შეუძლია, რომ ყოველდღიურობაში თითოეული მოქალაქის ცხოვრება შეცვალოს? მე ვგულისხმობ თვითმმართველ ერთეულს, რისი ძალა აქვს მას კონკრეტულად და რა ფუნქციები აქვს მას, რა ფუნქციებით არის ის დატვირთული? საკრებულო არის მთავარი გადაწყვეტილების მიმღები ორგანო ადგილზე, ქალაქში. აი, მაგალითად, როცა ხშირად არჩევნების დროს ჩვენ გვახსოვს პარლამენტის მაჟორიტარობის კანდიდატები, მაგალითად, პირდებიან მოქალაქეებს, რომ გზას დააგებენ ან კანალიზაციას გააკეთებენ და ასე შემდეგ, ხო? აი, ეს არის ყველაზე დიდ ტყუილი, ვინაიდან სწორედ თვითმმართველობის საკრებულოს და მერიის გადასაწყვეტია ყველა ის მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებას ეხება. აი, ამიტომ აქედან გამომდინარე, საკრებულო არის ჩვენი პარლამენტი ადგილობრივი, ასე რომ ვთქვათ, ანუ საკრებულოს და მერიის ფუნქციებში შედის თითქმის ყველაფერი, რაც ქალაქში ჩვენს ნორმალურ ყოველდღიურ ცხოვრებას ეხება. ეს იქნება ბიუჯეტის მიღება, გზების დაგება, გარემოს დაცვის საკითხები, ვთქვათ, ტრანსპორტის გადაადგილება, ინფრასტრუქტურის საკითხები, რა ვიცი, ჰაერის დაბინძურების, ნებისმიერი, ანუ თემა და საკითხი არ არსებობს ფაქტურად, რომელიც თვითმმართველობას არ ეხებოდეს. პირიქით, სახელმწიფოს ცენტრალური ორგანოები და ავტონომიის მთავრობა აქ ძალიან შეზღუდულია სამართლებრივადაც და წესითაც
ეს ასე უნდა იყოს, ანუ თვითმმართველობის გადასაწყვეტია თითქმის ყველა საკითხი, რაც ჩვენ გვეხება. მაგალითად, ბიუჯეტის მიღება, ის პრიორიტეტები, რაც თვითმმართველობას აქვს და ბიუჯეტის დაფინანსების საკითხები, ამ ბიუჯეტის შესრულება მერიის მიერ კონტროლდება სწორედ საკრებულოს მიერ. ან ეს იქნება ქალაქმშენებლობის საკითხები, მაგალითად ის, რომ ბულვარში მაგალითად სასტუმრო უნდა აშენდეს თუ არა და რა თანხმობა გასცა მერიამ. ეს საკრებულოს გასაკონტროლებელი საკითხებია. ნებისმიერ ის საკითხი, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებას ეხება, საკრებულოს მთავარი ფუნქციაა, რომ თავისი ორგანოების, კომისიების მეშვეობით, მაგალითად და სხვა სტრუქტურების მეშვეობით აკონტროლოს მერია და მათ შორის პასუხისმგებლობის საკითხის დააყენოს ქალაქის მერიის, ქალაქის მთავრობის, გადააყენოს უკიდურეს შემთხვევაში ეს მთავრობა, მოსთხოვოს მას პასუხი, ჩაიბაროს ანგარიში და ასე შემდეგ. ასე რომ საკრებულოს აქვს ძალიან ბევრი ბერკეტები იმისთვის, რომ მერიის საქმიანობა აკონტროლოს. ჩვენ უკვე როდესაც ვისით, რომ ბათუმის მაგალითზე, ბათუმის საკრებულოში 19 ოპოზიციის წარმომადგენელი ამ შემთხვევაში და 16 მართველი პარტიის ქართულ ოცნებას გულისხმობ, როგორ განვითარდება სცენარი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ საკრებულო გვეყოლება თქვა ოპოზიციურ უმრავლესობაში, ხოლო არჩეული მერი, პირდაპირი წესი და არჩეული მერი იქნება პოზიციის წარმომადგენელი. ამ შემთხვევაში როგორ პოლიტიკურ სურათს მივიღეთ მომავალში? გაუჭირდებათ მათ თქვა ურთიერთობა, რა წინააღმდეგობებს შეიძლება შეხვდეთ და რითი იქნება აი მათი ყოველდღიური პოლიტიკური ცხოვრება საინტერესო და სარგებლი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მოქალაქეებისთვის? Ну, საერთოდ რო ავიღოთ ეს პრინციპი ხელისუფლების განაწილების, არის მნიშვნელოვანი. ანუ რა თქმა უნდა, ეს ჩვენასაც ვეძახით კონფლიქტი ან დაპირისპირება, ეს ნორმალურად დემოკრატიის ნაწილია და ესეც მნიშვნელოვანი იქნებოდა, ვინაიდან იარსებებდა გარკვეული ურთიერთკონტროლის მექანიზმები, ხო, მერსა და საკრებულოს შორის და ეს თავისთავად აისახებოდა მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებაზე. მაშინ როცა უმრავლესობაც და მერიც ერთი პოლიტიკური პარტიის გუნდის წევრია, ეს რა თქმა უნდა მოქმედებს თვითონ შემდეგ გადაწყვეტილების მიღებაზე და მითუმეტეს თუ ცენტრალური და რეგიონის ხელისუფლებაშიც ერთი და იგივე პარტია და საკრებულოშიც, რაც საქართველოში ფაქტიურად საბჭოთა პერიოდის შემდეგ არ შეცვლილა, ეს არის ყველაზე მანკიერი სისტემა, რაც ფიქრობ ახლა შანსი გვაქვს, რომ აი ეს მოიშალოს. 2 ოქტომბრის არჩევნებზე წყალტუბოს პირველ მაჟორიტარულ ოლქში ერთი ხმა აღმოჩნდა გადამწყვეტი ოცნების კანდიდატმა ხათუნა მაღლაკელიძემ, ერთი ხმით მოუგო ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს. ამდენად მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქის ჩართულობა სწორედ აი ამ პროცესში და მეორე ტური არის წინ, ხო? რატომ უნდა მივიდეს ამ შემთხვევაში მოქალაქე მეორე ტურზე? ყველა მოქალაქე, რომელიც არის პასუხისმგებლიანი ადამიანი და აწუხებს მაგალითად ბათუმში ქალაქის განვითარების და მისი საკუთარი ყოველდღიური ცხოვრების უამრავი პრობლემა გვაქვს, უნდა მივიდეს არჩევნებზე და საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს. შემდგომ, როცა ჩვენ ვაყენებთ უამრავ საკითხს, პასუხისმგებლობის საკითხს, თვითმმართველობის, საკუთარ პასუხისმგებლობას უნდა შევხედოთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, რომ ჩვენ გვაქვს მონიჭებული კონსტიტუციური უფლება, ავირჩიოთ თვითმმართველობა და ჩვენ არა გვაქვს უფლება უარი ვთქვათ ამ უფლებაზე. მე ვიტყოდი, რომ ყველა ადამიანი ვალდებული, ეს მოქალაქეური მოვალეობაა და უნდა მივიდეს ყველა ადამიანი და გამოხატოს თავისი პოზიცია. ბოლო პერიოდში ჩვენ ნახეთ არაერთი ცვლილება, ხო, მათ შორის რომელიც არჩევნო კოდექსში გახორციელდა და უახლესი ცვლილება იყო ზაფხული ცვლილება, სადაც იგი ნაწილი დაემატა, რაც შეეხება ამ შემთხვევაში გარე პერიმეტს, სადაც თქვათ არ შეიძლება პირობითად თქვათ აგიტაციის გაწევა. 2021 წლის 2 ოქტომბრის არჩევნები რამდენად სამართლიან გარემოში ჩატარდა? გამოქვეყნდა იცით საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებები, მათ შორის ეროვნული ორგანიზაციების დამკვირვებლების შეფასებები და მე ვენდობი სწორედ ამ შეფასებებს ვეყნობი და ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ეს არჩევნები არ იყო სამართლიანი, არ იყო თავისუფალი, ეს აღინიშნა ძალიან სამწუხაროა, იყო ყველანაირი ჩარევა, მოსყიდვა, დაშინება და ასე შემდეგ, მაგრამ მიუხედავად ამისა მოქალაქეებმა მაინც დააფიქსირეს თავიანთი პოზიცია და ოპოზიციურმა პარტიებმა, ასე ვთქვათ, ანუ კოალიციური მართლობის შესაძლებლობა არსებობს თვითმართველობაში, რაც კიდევ უფრო აღსანიშნავია და მნიშვნელოვანია, მაინც მოხერხდა. აი თვითმართველობა დღეს ფაქტიურად არის უფლებო, მოდი ასე ვთქვათ, ანუ კონსტიტუციის მიხედვით და კანონმდებლობით ბევრი უფლებამოსილება აქვს ფორმალურად, თუმცა ჯერ კიდევ ბევრი რამ ცენტრალური მთავრობის და ავტონომიის მთავრობის ხელშია, ხო, ეს ეხება ქონებას, ფინანსებს, გადასახადებს, რესურსებს თვითმმართველობისთვის. ამიტომ ალბათ თვითმმართველობაში მოსული პარტიები მათ უნდა იმუშაონ არამხოლოდ მოქალაქეების ყოველდღიური საკითხების გადაწყვეტაზე, მე ვიტყოდი, არამედ თვითმმართველობის უფლებისთვისაც უნდა იბრძოლონ მათ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ინტერვიუში მონაწილეობისთვის. ჩვენ ვსაუბრობთ თვითმმართველობის არჩევნების შესახებ. წინ მეორე ტურია, რომელიც 30 ოქტომბერს გამართება და უკვე ამის შემდეგ ჩვენ ნახავთ, თუ როგორ რეალობას, როგორ პოლიტიკურ რეალობას მივიღებთ თვითმმართველ ქალაქებში, თვითმმართველ სუბიექტებში. ინტერვიუს შემდეგ
აღნიშნულ თემაზე საუბარს უკვე ჩვენი სტუდიის სტუმართან დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ბათუმის კოორდინატორთან თეონა დიესამიძესთან განვაგზავნოთ. თეონა, არაერთგზის ქონია საქმიანი შეხება ბათუმის საკრებულოსთან. ის სხვადასხვა ინიციატივის შემუშავებასა და საკრებულოსთვის წარდგენის პროცესში იყო ჩართული და ამასთანავე საკრებულოსთან არსებული საბჭოს წევრიც გახდა. შესაბამისად, მისი გამოცდილება, დაკვირვება და შეფასება მნიშვნელოვანი იქნება საკითხის უფრო სიღრმისეული მიმოხილვისთვის. თეონა, მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მეც მადლობას გიხდით ამ თემის ესე დაინტერესებისთვის და შესაძლებლობისთვის, რომ უფრო ფართოდ ვისაუბროთ. საღამშვიდობის, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, საკრებულოზე, ვსაუბრობთ თვითმართველობაზე, რომელიც თითოეულ ჩვენგანის ცხოვრებაზე ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს, ყოველ შემთხვევაში უნდა ახდენდეს. და მოდი საუბარი დავიწყოთ იმით, თვითონ საკრებულოს ფუნქციებიდან გამომდინარე, რა სამართლებრივი ბერკეტები აქვს მას იმისთვის, რომ ჩვენი ცხოვრება და ჩვენს ქალაქში მიმდინარე პროცესები პოზიტიურობისკენ თქვათ გადაიხაროს და პოზიტიური ცვლილებები მივიღოთ. თუ რაიმე ძირითადი უფლებამოსილება გააჩნია საკრებულოს თავის განხორციელების ფარგლებში, პირველი და უმთავრესი სწორედ ეს არის, რომ იმოქმედოს სწორედ საერთო კეთილდღეობის მიზნებიდან გამომდინარე და სახალხოობიდან გამომდინარე. ეს არის მისი უმთავრესი პრინციპი და ალბათ სწორედ აქედან გამომდინარე ყველასთვის, მათ შორის ჩემი კოლეგებისთვის, ჩემთვისაც, ალბათ თავად პარტიებისთვისაც სრულიად მოულოდნელი იყო ხალხის ის აქტიურობა, რაც ჩვენ ნახეთ ამ არჩევნებზე. სწორედ ხალხმა, მე ვფიქრობ, შეიგრძნო და მიხვდა ადგილობრივი თვითმმართველობის, იგივე საკრებულოს და მერიის მთავარი როლი და თავისი გადაწყვეტილებით თუ ხმის მიცემით დადგა ის შედეგი, რაც დღეს გვაქვს, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, რამდენიმე ქალაქში გვაქვს მეორე ტურები. სწორედ იმიტომ, რომ საკრებულო უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ჩვენს ცხოვრებაში, ადგილობრივი პრობლემების როგორც იდენტიფიცირებაში, ასევე მათ გადაწყვეტაში, ყველაზე ესე ვთქვათ მნიშვნელოვან ინსტიტუტს წარმოადგენს დღევანდელ რეალობაში, განსაკუთრებით ადგილობრივ დონეზე. წლების განმავლობაში ჩვენ ხედავდით, რომ საზოგადოება მეტწილად ეჭვის თვალით უყურებდნენ, არ იყო ადგილობრივ საკითხებში ჩართული. ეს სწორედ იმან განაპირობა, რომ ყველაზე დიდი რყევები სწორედ ამ რგოლმა განიცადა საკრებულოებს და თვითმმართველობას გულისხმობდა. წლების განმავლობაში მართლაც ინსტიტუციური ვაკუუმიც კი შეიქმნა და ფაქტობრივად მოქალაქეთა ჩართულობა და საჯაროობა ამ ინსტიტუტში ყველაზე ნაკლები იყო. დღევანდელ აღნიშნეთ, რომ აი ეჭვის თვალით უყურებდა მოქალაქეები, მოსახლეობა წლების განმავლობაში, ასე თქვა, საკრებულოს და თვითმმართველობის რგოლებს. ამგვარი განწყობის ერთ-ერთ მიზეზად შეიძლება თუ არა დავასახელოთ, ვივარაუდოთ ისევ და ისევ ის ფაქტორი, რომ მერსა და საკრებულოს შორის ერთგვარი პოლითჰარმონია არსებობდა. და ზოგადად თქვენ როგორ დაახასიათებდით ამ ორი უმნიშვნელოვანესი რგოლს შორის აქამდე არსებულ პრაქტიკას პოლიტიკური ცხოვრების კონტექსტით, პოლიტიკური ურთიერთობის კონტექსტით და ჩვენი გამოცდილების კონტექსტით? და მიუხედავად იმისა, რომ საკრებულო არის მაკონტროლებელი ორგანო მერიის და პირდაპირი უფლებამოსილება მისი, რომ ასე ვთქვა, ზედამხედველობა გაუწიოს მერიას ჩვენი გამოცდილებით და ჩვენი პოლიტიკური ცხოვრებიდან გამომდინარე, ხედავდით საპირისპიროს, როდესაც პირიქით ვთქვათ, მერია იყო ერთგვარი პოლიტიკის და დღის წესრიგის მკარნახებელი საკრებულოსი, ხომ, და იგივე საკრებულოს წევრების. ჩვენ გვახსოვს არაერთი გახმაურებული ფაქტი, არაერთი შემთხვევა, როდესაც იგივე საჯარო ხდომებზე პირდაპირ დირექტივებს იღებდა კიდეც საკრებულოს წევრები და თავად საკრებულოს თავმჯდომარე მერიის მხრიდან. ამ გამოცდილებიდან გამომდინარე ბუნებრივია ის ეჭვები და ის უნდობლობა, რაც შეიძლება იყო ქალაქების მხრიდან, მოსახლეობის მხრიდან, რომ ნაკლებად ან შედარებით, ასე ვთქვა, დაბალი წარმომადგენლობით იყვნენ ჩართული თვითმმართველობის პროცესებში, სწორედ ამგვარმა შემთხვევებმა განაპირობა და საბოლოოდ ალბათ თვითმმართველობა უნდა დაუბრუნდეს თავის საწყის თვითმმართველობამ და საკრებულომ უნდა, ასე ვთქვა, იჭვირთოს ის როლი, რაც მას კანონმდებლობით აქვს და პირდაპირ, ასე ვთქვა, მისი მოვალეობები უნდა განახორციელოს. მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმ მაგალითებზე, რომელი მაგალითებიც ჩვენ დაგვიგროვდა თქო წინამოწვევის საკრებულოდან გამომდინარე. ჩვენ ვისაუბროთ მისამართლებრივი ფუნქციებზე, რა ფუნქციებიც უნდა ქონდეს, თუმცა რეალურად ამ ფუნქციების შესრულებისა რას აკეთებდა საკრებულო და რას ვერ აკეთებდა, აი რამდენიმე ფაქტი რომ განვიხილოთ, თუნდაც ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების განხილვის შესახებ, რასაც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი ჰქონდა. რამდენად ღია იყო საკრებულო იმისთვის, რომ სწორედ ამ თემებისთვის ძალიან დიდი რაოდენობით ყურადღება და ვთქვათ შრომა დაეთმო?
მიუხედავად იმისა, რომ საკრებულოს ყველაზე მაღალი ლეგიტიმაცია აქვს მოქალაქეების მხრიდან და ყველაზე მეტად არის წარმომადგენლობითი და შესაბამისად იქ წარმოდგენილი წევრები ყველაზე მეტად უნდა ატარებდნენ მოქალაქეების ინტერესებს, იმიტომ რომ სწორედაც რომ მოქალაქეებმა ირჩიეს იმისთვის, რომ განახორციელონ და ესე ვთქვათ, პრიორიტეტები გაუკეთონ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხებსა და პრობლემებს, ჩვენ ხედავდით საპირისპიროს, როდესაც მოქალაქეები, მოქალაქეთა ჯგუფები, აქტივისტები თუ დაინტერესებული ადამიანები საჯარო, ესე ვთქვათ, თავად საკრებულოს ხდომის, ესე ვთქვათ, საჯაროობაზეც კი გვექნებოდა პრობლემა, როდესაც არ შეგვეძლო საჯაროდ კითხვის ფასმა წევრებისთვის, ან საკრებულოს თავმჯდომარისთვის, როდესაც შიგნით შეღწევაც კი ერთგვარი ბარიერი იყო და შესაბამისი საშუები და წინასწარი შეთანხმებები იყო საჭირო. ჩვენ გვქონდა ამგვარი გამოცდილება, განსაკუთრებით გახმაურებულ შემთხვევებზე, იგივე ამბასადორის საქმეზე და ასე შემდგომ, როდესაც მოქალაქეები პირდაპირ, ესე ვთქვათ, აყენებდნენ ამ საკითხს, ამ საკითხის მოგვარებას საკრებულოს წინაშე, თუმცა საკრებულო ვერ პასუხობდა ამ გამოწვევას და პირიქით, ესე ვთქვათ, დირექტივებს და მითითებებს ღებულობდა მერიის მხრიდან. ჩვენ კარგად გვახსოვს საკრებულოს ხდომა, როდესაც მოქალაქეები ითხოვდნენ ამბასადორის საკითხის ამოღებას დღის წესრიგიდან, უფრო მეტად შესწავლას და განხილვას, უფრო მეტად ამ საკითხის საჯაროობას, თუმცა მერისგან წერილი გვახსოვს, როდესაც მან თქვა, რომ ბატონო სულიკო არ ამოიღოთ ამბასადორი ნებისმიერ ქვეყანაში ამ დროს, ნამდვილად დადგებოდა მერის პასუხისგებლობის საკითხი, თუმცა არა, ესე ვთქვათ, ჩვენერი ტიპის ქვეყნებში. საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ჩვენ ნახეთ, როდესაც ჩვენს მიერ არჩეული მერი კიდეც გადააყენეს, მაგრამ არა ამ საკითხის გამო, ხომ არა, ესე ვთქვათ, ამგვარი მითითების და პირდაპირი ჩარევის გამო. სხვა ქვეყნებში ნამდვილად ეს იქნებოდა უმთავრესი მიზეზი, რის გამოც უბრალოდ დადგებოდა პოლიტიკური საკითხი ნებისმიერ საჯარო პირის, როგორც მერის, ასევე საკრებულოს თავმჯდომარის. ისე მკაფიოს საზღვარი არც არასდროს არ ყოფილა ბოლო პერიოდში, თუ გავიხსენებთ ამ შემთხვევაში საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფალს შორის, ხო, ანუ ფაქტობრივად ფუნქციების გადათამაშებაც კი იყო ამ შემთხვევაში და დირექტივებიც იყო ისეთი, რომელიც თქვა რეალურად დამნაყოფელი იყო. და ყველაზე ხშირად ეს ხმაურიანი შემთხვევები შეეხებოდა განსაკუთრებით მაღალ სართულიანი კორპუსების მშენებლობას, იგივე შეიძლება ბულვარის ტერიტორიაზე თუ სხვა მნიშვნელოვან ზღვისპირა ტერიტორიაზე. სწორედ მოქალაქეების პროტესტს ხშირად იწვევდა ეს და შესაბამისად იყო ხმაური და არაერთი გახმაურებული შემთხვევა ისევ და ისევ. დიახ, და ხო, არა მხოლოდ თქვა პროტესტი მოქალაქეების მხრიდან, რომ აღვიღოთ უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი, ხომ, ქალაქის ბიუჯეტი. ნაკლებად გვახსენდება, როდესაც ქალაქის ბიუჯეტის იგივე პრიორიტეტების შედგენაში თუ მის საჯარო განხილვებში ფართოდ ყოფილიყო მოქალაქეები ჩართული. მეტწილად მაინც სექტორი ვერთვებოდით და მაინც იგივე საბჭო, ჩელთა საბჭოს გულისხმობდნენ მოქალაქეთა უფრო შედარებით აქტიური წევრები, ვცდილობდით რეკომენდაციები მიგვეწოდებინა როგორც მერისთვის, ასევე საკრებულოსთვის. თუმცა თავად ამ ორგანო, ამ ინსტიტუტების მხრიდან, იგივე საკრებულოსა თუ მერის მხრიდან მსგავსი ინიციატივები ნაკლები იყო ან საერთოდ არ ყოფილა. არა და პირიქით უნდა იყოს სწორედ ისეთი მნიშვნელობის დოკუმენტი, როგორც არის ბიუჯეტი, სწორედაც რომ ქალაქების კონსულტაციის გზით უნდა დგებოდეს და მკითხდებოდეს. დიახ, თქვენ ერთგვარად უკვე დაიწყეთ ჩვენს შემდეგ საკითხზე საუბარი. თქვენ იყავით სწორედ საკრებულოსთან არსებული საბჭოს წევრი და გვაინტერესებს კიდევ თუ გაიხსენებდით სხვადასხვა დამახასიათებელი ეპიზოდით ამ პერიოდს, რახან უკვე დაიწყეთ კონკრეტული შემთხვევების, ასე ვთქვათ, გახსენება და საინტერესო არც ის, რომ რამდენად იყო, ასე ვთქვათ, საკრებულოს წევრთა საერთო განწყობა რეალური პოზიტიური ცვლილებებისთვის, რაც ისევ და ისევ ქალაქს, მოსახლეობის ინტერესებს შეეხებოდა და მეორე მხრივ ასევე საინტერესო აი თქვენი ინიციატივების მხრივ როგორი განწყობა იყო და რამდენად იყო გზახსნილი, ვთქვათ, პოლიტიკური ნების კუთხით, რამდენად იყო დაინტერესება და ასევე განხორციელებითი ნაბიჯები. აი რომ მივიყოთ თქვენს კითხვას, პირველი ნაწილი შეეხებოდა მათ განწყობას, ხო, რამდენად ღია იყვნენ და რამდენად ვთქვათ ითვალისწინებდნენ მოქალაქეების აზრს. ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ იყო საკითხები, რომლებშიც მართალია მოქალაქეები ერთვებოდნენ, მაგრამ ძირითადად ეს ხდებოდა საკრებულოს ხდომაზე, სადაც უკვე ნაკლები შესაძლებლობა ჰქონდა, რომ უფრო მეტად ვთქვათ გახსნილი ყოფილიყო
იყო დისკუსიისთვის ეს სივრცე. მანამდე ანუ პროაქტიულად ეს დისკუსიები, ეს საჯარო შეხვედრები არ ხდებოდა და არ მოდიოდა არც ერთი წევრისგან ეს ინიციატივა. როდესაც ჩვენ ვეკითხებოდით, რომ რატომ, აი როგორ შეიძლება კომისია იკრიბებოდეს საკრებულოს გულისხმობს, ჯელობდეს ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, პროგრამაზე, თუნდაც ჯანდაცვის პროგრამაზე. Да, ამ დროს აი არანაირი შეკითხვა, არანაირი თქვათ მოკვლევა, არანაირი დაინტერესება, უბრალოდ რაღაც შეთანხმება და საერთო ჰარმონია როგორ შეიძლება კონდეს ნებისმიერ საკითხს კომისიების განხილვის დროს, ხო? მათგან იყო საკითხი, რომ ეს არის, მათგან იყო უფრო სწორად მოსაზრება, რომ მათ იმათმა იმსჯელეს აქამდე, ან როგორ შეიძლება ჯერ კომისიამდე იმსჯელო, კომისია სწორედაც რომ ამისთვის არის, ხო? აქამდე იმსჯელეს და ეს ერთპარტიული გადაწყვეტილება. სწორედ აქ არის შეცდომა და შუბლი, რომ ჩვენ გონია რომ საკრებულოს წევრობა ერთპარტიულობას ნიშნავს და აუცილებლად ერთ ანუ პარტიის ინტერესების გატარებას. ყველაზე მეტად უნდა იყოს საკრებულო სწორედაც პარტიული ინტერესებისგან დაცლილი და პირველ რიგში მოქალაქეების ინტერესი უნდა დგებოდეს დღის წესრიგში და არა თქვა რაღაცა შეთანხმება და ჰარმონია პარტიული. მე თეონა, აი თქვენ როგორც თქვით, ხო, ეხლა უკვე წელს განსხვავებული რეალობა დგება, ხო, საკრებულოში თვალსაზრისით, რომ ბათუმის საკრებულოზე მოგვსაუბარი 19 ოპოზიციური, თქვათ, წევრიც ოპოზიციური პარტიიდან იქნება და 16 ამ შემთხვევაში ქართული ოცნებიდან. თქვენი აზრით უკვე არსებული გამოცდილებით რა დაგიგროვდა და ეს შეცვლის თუ არა იმ პოლიტიკურ ვითარებას და გახდის თუ არა თქვა საკრებულოში ამ განხილვის უფრო მეტად ქმედიც და უფრო მეტად იქნება თუ არა ეს განხილვები სწორედ მოქალაქის საუკეთესო ინტერესზე ორიენტირებული. ესე უნდა იყოს. ამის დაკვეთა მოქალაქებმა უკვე მისცეს როგორც მართულ გუნდს, ასევე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს. და რა თქმა უნდა, როგორც ერთი პარტია, ასევე გაერთიანებული ოპოზიცია და სხვა პარტიებიც, ვინც მოხვდნენ საკრებულოს წარმომადგენლობაში, ბუნებრივია ამ მოქალაქეების ინტერესებს უნდა მიჰყვნენ. როგორი გამოცდილება გვაქვს ჩვენ აქამდე, როდესაც ჩვენ ხვდებოდით პარტიის წარმომადგენლებს და კანდიდატებს, როგორც მაჟორიტარებს, ასევე თქვათ პროპორციული სიით გამსვლელებს, ხო? სამწუხაროდ მათაც არ ჰქონდათ არანაირი წინასწარ ჩამოყალიბებული პროგრამა, ხედვა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. ანუ ოპოზიციაც ამ შემთხვევაში გარკვეულწილად ოპოზიციასაც აქვს ხარვესები და თქვათ არ მუშაობდნენ და არ ჰქონდათ ესე ვთქვათ წინასწარ შეთანხმებული გეგმა, როგორ უნდა იმოქმედათ ამ სცენარის დადგომის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ეხლაც არ არის გვიანი და აუცილებელია თანამშრომლობის ამ გზების გამონახვა ერთმანეთში და აუცილებელია, რომ ბოლოს და ბოლოს ქალაქის ესე ვთქვათ ეს წარმომადგენლობითი ორგანო, ესეთი მნიშვნელოვანი ფუნქციის მატარებელი ინსტიტუტი ნამდვილად იქცეს მოქალაქეების ინტერესების განტარებლად. ეს შანსი ჩვენ ნამდვილად გვაქვს. ამავე დროს ძალიან დიდი შანსი გვაქვს კიდევ მერების მეორე ტურის არჩევნების დროს და მინდა თითოეულ მოქალაქეს მოუწოდო, რომ ასევე მაღალი პასუხისმგებლობით მოეკიდოთ ჩვენს არჩევანს, ჩვენს ხმას, არ დაგვეზაროს არჩევნებზე მისვლა და ნამდვილად, ესე ვთქვათ, გამოვიყენოთ ჩვენი უფლება, რომ ჩვენი ხმა ისმოდეს ყველგან და რეალური თვითმმართველობა ნამდვილად რომ ჩვენ ვართ, ეს იგრძნოს როგორც ოპოზიცია, ასევე ხელისუფლებამაც. დიდი მადლობა თეონა, ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ თემაზე ვსაუბრობდით. თეონა დიასამიძე იყო ჩვენი სტუმარი, ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორი ბათუმში. თეონა, მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ უნდა გადავიდეთ მარიამ შემდეგ ჰეშტეგზე. ჩვენი შემდეგი ჰეშტეგიც და ბლოკიც საკლასო ოთახებში განახლებულ სასწავლო პროცესს ეხება, როგორც მოგეხსენებათ 4 ოქტომბერს მოსწავლეები, მასწავლებლები და მთელი სასკოლო პერსონალი, ასევე საბავშვო ბაღები დაუბრუნდა ცოცხალი კომუნიკაციის ეტაპს. მთელი იმ ხნის განმავლობაში, როდესაც სწავლების პროცესი დისტანციურ რეჟიმში მიმდინარეობდა, უკლებლივ ყველა საუბრობდა და წუხდა ურთიერთობის დეფიციტზე, ფიზიკური აქტივობის რადიკალურ შემცირებასა და გაუარესებულ აკადემიურ მოსწრებაზე. ჰეშტეგი ჯგუფი მახინჯაურისა და ბათუმის საჯარო სკოლებს ეწვია და მათი პირველი დღის ემოცია შთაბეჭდილებები ორ მომდევნო რეპორტაჟში გაერთიანა, შეიძლება ასე ითქვას. გთავაზობთ ამ ვიდეო ბლოგს და უკვე შემდეგი ჰეშტეგით დაგიბრუნდებით. მეც კი ამასაკის მასწავლებელი, დღეს ბავშვივით ვიყავი, ესეთი აჟიტირებული და მემეხაროდა სკოლისკენ. იმედია, ყველა წესი იქნება დაცული და სწავლა საწი გავაგრძელებ და აღარ მოგვიწევს ონლაინ რეჟიმზე გადასვლა. სკოლა, ეს კლასები, ურთიერთობა, მაინც სხვა რამეა რა, მაინც სხვანაირი ემოციებია. ჩემი აზრით რეგულაციები უნდა დავიცვათ და რა თქმა უნდა აიცრას
ყველა. პირბადი სტარება საგაკვეთილო პროცესში, ნუ თავიდან რა თქმა უნდა, საკმაოდ რთული იყო, მაგრამ შემდგომ მივეჩვიე. შეშები რა თქმა უნდა ყოველთვის არსებობს და საფრთხე იმისა, რომ შეიძლება ერთ დღესაც დავინფიცირდე, მაგრამ ფიქრობ, სკოლაში იმდენად კარგად არის დაცული ეს რეგულაციები, რომ არ არის მაღალი პროცენტულობა იმისა, რომ შეიძლება დავინფიცირდე. ძალიან გახარებული ვიყავი, რადგან ამდენი ხნის მერე ბრუნდებოდით სკოლაში და აღარ მოგვიწევდა, რომ ონლაინ ყოფილიყავით და ონლაინ გვესწავლა. ძალიან მინდა, რომ ანუ ეს პირბადები მოვიხსნათ, ისე ვიყოთ ან ძველებურად, ეს არ ქვია, გაკვეთილების რითმი და ძალიან მინდა, რომ მთელ კლას აღარ გვეშინოდეს ერთმანეთის და ეს კოვიდი რო დავამარცხოთ და კოვიდის გამო რო აღარ ვიყოთ ონლაინ სწავლებაზე. ჩვენთვისაც სკოლა მოსწავლის გარეშე რაღაც ძალიან ცუდი რაღაცა არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ მოსწავლე სულ ხდება სკოლა და მოსწავლის ხმაური, ეს ძასაღი ურთიერთობები ყოველთვის არის უფრო მეტად საინტერესო. ბავშვებს ბევრი დააკლდათ მაინც აი ამ ონლაინ რეჟიმში სწავლებისას განათლების თვალსაზრისით. ფიქრობ, ეს დაბრუნება უფრო შედეგიანი იქნება. მე გავიკეთეაც რა, ჩვენი სკოლის უმეტესმა მასწავლებელმა გაიკეთა. ხათაშორის მასწავლებლებისგან გავრცელების ის არ ქონია ჩვენ პრეცედენტი სკოლაში. იყო რომ მოსწავლეს ჰქონდეს შესაძლებლობა, ჩვენ ვიცავთ რეგულაციებს, მაგრამ უკეთესია რომ მშობლებიც აიცრან. ისეთი ემოცია მქონდა, თითქოს პირველ კლასში ვიყავი და სკოლაში პირველად მივდიოდი. ჩემი ყოველდღიურობა იყო რომ აი როდესაც სასწავლებლებში ვიცოდი რომ სკოლაში ვიყავი წასასვლელი და უკვე ონლაინ სწავლება რო დაიწყო ეს პანდემია, უკვე ვიცოდი რომ ტელეფონი უნდა ამეღო ხელში და დამჯდარიყავი მეხთან მარტო მხოლოდ. გვერდით როდესაც კლასელი ყავს უფრო სხვანაირია. არ იყო შედეგიანი ეს სწავლება. ვისურვებდი რომ ისევ გაგრძელებული იყო სწავლა საკლასო ოთახებში. არ მინდოდა რომ დაწყებულიყო ონლაინით. მენატრებოდა ჩემი მეგობრები, ჩემი კლასელები, თანატოლები და ანუ ონლაინით სწავლა მე ძირითადად მიჭირდა. ანუ გაკვეთილების გაგება მიჭირდა. ხანდახან ინტერნეტის პრობლემებიც იყო. ან სინათლის გათიშვა, ტელეფონის ან კომპიუტერის არ ქონა. ძალიან მენატრებოდნენ მეგობრები, ხანდახან რა თქმა უნდა ხვდებოდით ერთმანეთს, მაგრამ არ იყო საკმარისი დრო, რომ ერთმანეთთან კარგად გვესაუბრა და ასე შემდეგ. სკოლებში, სადაც მასწავლებელთა 80% აცრილი იქნებოდა, სწავლა დაიწყებოდა და ამის საშიშროება ჩვენ შემთხვევაში ნამდვილად არ იყო და ველოდებოდით ამ პროცესს. ბავშვი ყველგან უნდა იყოს დაცული, როგორც ოჯახში, ისე საზოგადოებაში და საზოგადოების ცნობიერების ამაღლება უნდა მოხდეს ყველა მიმართულებით. და ეს ყველაფერი საერთო სურათს შექმნის და კარგ რელსებზე დაგვაყენებს იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი ოჯახიდანვე იქნება დაცული და ოჯახის წევრებიც ეყოლება აცრილი. ჩემი როგორც ქვეყნის მოქალაქის სურვილი და მთავარი მიზანია, რომ სასკოლო ცხოვრება გაგრძელდეს საკლასო ოთახებში, სკოლის სივრცეში და ამ ყველაფერს ალტერნატივა არ გააჩნია და ამას ყველაფერს შევძლებთ ერთად პასუხისმგებლობით და მოქალაქეობრივი ვალის მოხდით, რომელსაც ვაქცინაცია ქვია. ყველაზე მეტად რა გენატრებოდა ონლაინ სწავლების დროს და ყველაზე მეტად რა ელოდებოდი დღეს? სკოლის დაწყება. ძალიან მენატრებოდა სკოლა. სკოლა ძალიან მომენატრა და მასწავლებელს. რა მასწავლებელს შევხვდე და კლასელებს. მასწავლებელს და კლასელები. მიუხედავად ცუდი ამინდისა, განწყობა ქონდა დილიდანვე ამაღლებული და შესანიშნავი. მეც და ჩემს მოსწავლეებსაც, იმიტომ რომ რო დავაკვირდი და რო ხდებოდით ერთმანეთს, იყო უსაზღვრო მონატრება და მიუხედავად ამისა, აი ეს მაინც ვესალმებოდით ერთმანეთს, ჩახუტებას მაინც ვერიდებოდით, იმიტომ რომ მაინც რა ვიცი, ვიცავთ წესებს ყველანაირად ვცდილობთ, მაგრამ კოვიდ მისალმება მაინც მოვახერხეთ ერთმანეთთან და აი ჩემი მოსწავლე მეუბნებოდა რომ დილასო რო ავდექიო, დედასო ვეკითხებოდიო, წასვლის დრო არის? წასვლის დრო არის, ასე რომ დიდი მოლოდინით მოვდიოდით დღეს სკოლაში. ჩემი აზრით ამ ვირუსის ერთადერთი დამარცხების საშუალება არის ვაქცინა. მე მაგალითად გავიკეთე ვაქცინა ორივე დოზა.
ჩემს ცირკლი ყველა ოჯახის წევრები აცრილები არიან. რეგულაციების დაცვა და ვაქცინარი ალბათ ერთადერთი საშუალება, რომლითაც შეიძლება დაუბრუნდეთ ადრინდელ ყოფას და შეგვეძლოს გაღიმებულებმა ჩავატაროთ გაკვეთილი და პირბადე მოვიშოროთ და რავის ჩვენს მოსწავლეებს ჩავეხუწოთ და უფრო თქვილად ვიყოთ ერთმანეთთან. ბავშვები თავს უფრო ლაღად, გახსნილად საკლასო ოთახებში გრძნობენ პედაგოგთან, თავის თანაკლასელებთან და ვფიქრობ დღეს ეს დღეც დაუდგათ მას ეს ნანატრი დღეც. ძალიან უნდოდათ, რომ საკლასო ოთახებში ჩატარებოდათ გაკვეთილები, ენახათ თავიანთი თანატოლები, პედაგოგები და ვფიქრობ ეს მარტო ბავშვებისთვის სასიხარულო არ იყო, ეს იყო სასიხარულო აგრეთვე მასწავლებლებისთვისაც. მოლოდინი მქონდა თუ არა დაწყების, ნამდვილად მქონდა, იმიტომ რომ აი აქეთკენ მივდიოდით, ისე ორგანიზებულად პედაგოგები ჩართულიყო აცრების საკითხშიც. გარემო პირობებიც ისეთი შეიქმნა, რომ უფრო შედეგები, ცუდი შედეგები, კლებადობა მიდიოდა და მე ჩემ უბრალოდ ვფიქრობდი, რომ დაიწყებოდა სწავლა, მქონდა ამის მოლოდინიც. შეუდარებლად ხალისიანი, მიუხედავად ცუდი ამინდისა, აი იგრძნობოდა ბავშვებშიც, მშობლებშიც, აი სხვანაირად მოტივირებული იყვნენ დღევანდელი დღის მიმართ. დღევანდელი დღე ემოციურად ძალიან დატვირთული იყო იმ მხრივ, რომ მოსწავლებსაც ძალიან გაუხარდათ, რომ დაუბრუნდით აი ამ სივრცეს, სკოლის სივრცეს და ბავშვებიც მონდომებულები არიან, რომ გაგრძელდეს ისევ აი ამ მდგომარეობაში სწავლება, რადგან ბავშვები მოკლებული იყვნენ ურთიერთობებს, სოციალური უნარები არის მნიშვნელოვანი მოსწავლეებისთვის და დღეს ნახავდით ალბათ, როგორ სიხარულით შეეგებენ ერთმანეთს. ბავშვების ინტერესებიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ორჯერადად აცრილები ვიყოთ, როგორც მასწავლებლები, ასევე მშობლებიც, რა თქმა უნდა, ყურადღებით უნდა მოეკიდნონ ამ საკითხს. აი დედას რას აკითხებოდი ხოლმე ყველაზე ხშირად? როდის დაიწყება სკოლა, მთელი დღე ვეუბნებოდი. ყოველ დღე ერთგვარი ვაღვიძებდი და ვეუბნებოდი, დედი როდის დაიწყება სკოლა. შესვენებაზე კლასელებთან ერთად როგორ ერთობი ხოლმე სკოლაში? ხეს და ბუჩს ვთამაშობთ. და კიდე ბევრამეს დასვენებაზე სულ რაღაცებს ვხატავ. ხან დერეფანში მგელობანას ვთამაშობ და ხეს და ბუჩს. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ ჰეშთეგზე, ვაქცინა გვიცავს. გასული დღეღამის განმავლობაში დადასტურდა კორონავირუსის 2228 შემთხვევა, გარდაიცვალა COVID-19-ით დაავადებული 28 პაციენტი. ბოლო 3 დღის განმავლობაში COVID-ინფიცირების 2000-ზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება. ეპი სიტუაციის გაუარესების ტენდენციის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორმა ამირამ განყელიძემ განაცხადა, ნენელა ისევ გვეწყება ზრდა ახალი შემთხვევების. ამას შეიძლება ბევრი მიზეზი ჰქონდეს. ამიტომ ამ პროცესს შეაჩერებს მხოლოდ და მხოლოდ მასობრივი ვაქცინაცია. საყურადღებო ფაქტია, რომ ვაქცინაციის სტატისტიკის მიხედვით საქართველოში ჯერ მოსახლეობის 30%-იც კი არ არის სრულად აცილებული. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით, სულ ჩატარებული აცრების რაოდენობა არის 1,816,453, ხოლო სრულად აცრილია 853,289 ადამიანი. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის ცნობით, გასული კვირის განმავლობაში ვაქცინაციის საშუალო მაჩვენებელი დღეში 8000-ია, რაც აგვისტოსთვის მონაცემთა შედარებით 3-ჯერ ნაკლებია, ხოლო სექტემბრის მონაცემებთან შედარებით 2.5-ჯერ ნაკლები. ამინა გამყრელიძის განცხადებით, ვაქცინაციის შენელებული ტემპისა და ეპით ვითარების მოცემული ფონის გათვალისწინებით მოსალოდნელია რთული ნოემბერი. იწყება სხვა რესპირაციული ვირუსების პერიოდი, გრიპის პერიოდი. მსოფლიოში კი უკვე გაჩნდა ახალი ტერმინი ტვინდემია, რაც გრიპისა და კოვიდის ერთად გავრცელებას აღნიშნავს. COVID საწინააღმდეგო ვაქცინაციის პორტალის მონაცემებით ამჟამად ქვეყანაში ხელმისაწვდომი ვაქცინებია Pfizer-ი, Sinovac-ი, Sinopharm-ი, AstraZeneca. გახსოვდეთ, ვაქცინა გვიცავს. ჩვენ რამდენიმე ვიდეოს წარმოგიდგენთ და დაგემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით, ერთმანეთს ზუსტად 19 საათზე შევხვდებით. ნახვამდის. კარგად ზანდებოდეთ. მე ვარ ქეთი ბუმბაძე, ჟურნალისტი. ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას სრულად ვაქცინირებული.
ჩვენს ოჯახში პირველად კორონავირუსით გარდაცვალების ფაქტის შესახებ ახლობელ ადამიანთან დაკავშირებით გავიგეთ ჯერ კიდევ პირველი ტალღა როდესაც იყო გარდაიცვალა ნათლია ჩემი რომელიც იყო მამა ჩემის უახლოესი მეგობარი ეს იყო ჩვენთვის ძალიან სტრესული და ამავდროულად გადავერთეთ მთელი ოჯახი რომ გაგვემხნევებინა მისი მეუღლე და გაგვემხნევებინა კიდევ ერთმანეთი საბედნიეროდ ოჯახში მშობლებთან მიმართებაში არ დამჭირვებია დიდი ძალისხმევა რომ მათ გამოეჩინათ ინტერესი ვაქცინისადმი რომ აცრილიყვნენ და მე პირველი მევიყავი როდესაც გადავწყვიტე დავრეგისტრირებულიყავი აცრაზე და სახში ვთქვი რომ მე უკვე დავრეგისტრირდი რა თქმა უნდა წინააღმდეგობა არ წამოსულა რადგან უკვე ჩემი მშობლებიც მზად იყვნენ ამისთვის და ოჯახის სხვა წევრებიც და მახსოვს დედაჩემი სოფელში იყო ამ დროს, როდესაც დამირეკა და მითხრა რომ აუცილებლად ჩამწერე აცრაზე. და მამაჩემიც ამ მოლოდინით დამხვდა სახლში, რომ აუცილებლად უნდა დამარეგისტრირო. მე დავიწყე აქტიურად მოძებნა სოციალურ ქსელებში გამამხნევებელი ამბების, რომ აი მაგალითად 101 წლის ქალი გამოჯანმრთელდა, აცრა გაიკეთა, სრულად ვაქცინირებული ადამიანი და თავს კარგად გრძნობს. ადამიანები გადარჩნენ, გადაურჩნენ სიკვდილს, რადგან მათ უკვე ჰქონდათ ორივე დოზა აცრის მიღებული. ანუ ყოველი ამ გამამხნევებელი კარგი ამბის გაზიარება სახლში იწვევდა, არ ვიცი, უფრო დიდ მხნეობას ყველა ჩვენგანში და ყოველ დღე, ყოველ დილით მშობლები მეკითხებოდნენ, აბა ახლა რა დაიწერა, რა არის კარგი, რადგან ისინი არ არიან სოციალური ქსელების მომხმარებლები, მახსოვს, როდესაც ჩემი მშობლები მივიყვანე აცრის გასაკეთებლად, ისეთი საოცარი ატმოსფერო გარემო დამხვდა, ანუ ადამიანები, რომლებიც რიგში იდგნენ, მათ უნდოდათ აცრის გაკეთება, თუმცა ამავდროულად იმდენად ეშინოდათ, იმიტომ რომ არ ჰქონდათ ზუსტი ინფორმაცია, რას იკეთებდნენ, რა შედეგი მოჰყვებოდა და ამ დროს მამაჩემი, რომელსაც ახლა გადატანილი აქვს ოპერაცია, პირიქით ხვებს ამხნევებდა, რომ მე უკვე პირველი დოზა გავიკეთე და თავს ძალიან კარგად გრძნობ, არაფერი ისეთი რეაქცია არ მქონდა, არ მქონია და ყველა ერთმანეთს უზიარებდნენ ამ ამბავს და ამ ამბის მომსწრე როდესაც ვიყავი, მართლა კიდევ ერთხელ ვირწმუნე, როგორ შეიძლება ადამიანები ასეთ რთულ, ურთულეს ვითარებაში ვამხნევებდეთ პირიქით ერთმანეთს. ბაბუა ჩემი, რომელიც არის უსინათლო და დღეს ცხოვრობს სოფელში, დიდი მოლოდინით ელოდება ასევე თავის რიგს, მას სახლში გაუკეთებენ აცრას. ეს განწყობა კიდევ აი ბაბუას განწყობაც ჩვენთვის იმდენად გადამდებია და გამამხნევებელი და დღეს როდესაც მე დილით ვდგები და ჩემს მშობლებს ვუყურებ, ვაკვირდები ემოციურად როგორი ძლიერები არიან, აი ამ ორჯერადი აცრის შემდეგ ეს არის ჩემთვის უკვე ბედნიერება. ეს არის ჩემთვის ერთი წილი ოჯახური ბედნიერება, რომელიც მინდა ასევე გავრცელდეს ყველა სხვა ოჯახში და მინდა გადამდები იყოს ეს ამბები, რაც ჩვენ გავიარეთ, მინდა იყოს სხვებისთვისაც გადამდები, მინდა რომ სხვებიც აიცრან, მინდა რომ სხვებიც ასევე მხნედ გრძნობდნენ თავს და მინდა რა შეიძლება ნაკლები ცუდი ამბავი გავიგო ყველა ოჯახისგან. მე ვარ უმიკო ვარშავომიძე, ქალაქ ბათუმის მცხოვრები, 65 წლის. დაავადებები, უამრავი დაავადებები მაქვს. 20 წელია დიაბეტი, ინსულინ დამოკიდებული ვარ. მაქვს თრომბული სისხლძარღვების შევიწროება, თავის ტვინის, ანუ საერთოდ სისხლძარღვების შევიწროება, ძალიან პრობლემური პრობლემები ბევრი მაქვს. ამიტომ გადავწყვიტე მაისის თვეში რომ აცრილიყავი. დავრეგისტრირდი ასტრაზენეკაზე. ჩავედი სოციალურ ქსელში და ასტრაზენეკაზე. იმ დროისათვის ძალიან რაღაც აი ფართო მასშტაბიანი ის იყო, რომ აი ასეთი ამას იწევს რაღაცებს, იწევს გართულებებს, იწევს თრომბოზულ წარმონაქმნებს, იწევს და მე შემეშინდა და გავაუქმე ეს აცრა. ამ გაუქმების შემდეგ წამოვიდა ოჯახში, ახლა შვილებმა დამიწყეს, დედა უნდა აიცრა, იმიტომ რომ ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, კარგია, მაგრამ ეს რთული გადასაწყვეტი დადგა ჩემთვის, რომ გამერისკა. მინდოდა რომ შვილებთან ერთად მეცხოვრა და მაგრამ მე მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში გაუარესდა.
აი ძალიან ახლობელი ადამიანების დაკრძალვაზეც კი ვეღარ მივდიოდი ამის შიშისგან და აი ამ დიდმა შიშმა წავედი თაბასტუმანში და მე გადავწყვიტე რომ ახალციხეში ავიცრებოდი მაგრამ აი იმ დროისთვის ჩამოვიდა იქ ბრიგადა რომელიც სრიდა ხოლო და მხოლოდ სინოფარმით იყო შესაძლებელი ასრა წავედი ას დაუკითხავთ ეზოში ვიყავი და იქვე ახლოს იყო ეს კლინიკა და წავედი ავიცერი და აუბრუნდი სახლში უთხარ გიშენ აუცილებლად უნდა წამოყვიდე და უნდა აიცრა იმიტომ რომ შენ მუშაობ ეს მუსიკალურ სასწავლებელში 10 წელიწადში მუშაობ და შენ აუცილებლად მოგთხოვენ ამას რომ აცრილი უნდა იყო ისე მოსწავლეებთან არავითარ შემთხვევაში არ მოხდება დამთარდა წამოვიდე და აიცრა ეს იყო 13 აგვისტო წარადგინე შენ და ალექსანდრე ნიკიტიუკი ასაკი ასაკი დაბადებული 1933 ასაკი სერიოზულად დიდი ასაკი მაქ მე ჩემსოს ვენდობი და დაგოკმანდა და არ გაიკეთა ახლა არც მე გავიკეთე ეს სინამდვილეში ვიცოდ რომ საუცილებელი პირობაა რომ გადარჩენი მოხდა ასეთი რაღაცა შემ აბასტომანში შემთხვევით ჩომა და გაიკეთა ასეთი დაუკითხავად არავის არ უკითხა არაფერი და მოვიდა და ფაქტიკინაში დამაყენა გავიკეთე არც რა და კარგად ცნობდა თავს და შენს გირჩევ წადიო ყველა ეფიქრე მაინც გასაკეთებელია ვერ გადარჩები კაცო ამ პანდემიას ვერ გადაურჩება ვერავინ თუ აცრა არ გაიკეთე წავედი მეორე დღეს და ისეთ კარგად მიმიღეთ, კარგად გამიკეთეთ, სოთაკი. ნუცხა კიდე გამიკეთეთ მეორე ჯერ და მეორე ჯერ არ შეიძლება ამას. გამომიშვა საქმე და ცოტა ერთი ორი დღე მქონდა რაღაცა რეაქცია. სიცხე მომწავოს და 17. ნუ მივედი ახლა და მეტრაჟი შევრები ამბავია რეაქციაო მეტყა და გაგილისო და მართლა ორი დღე შემდეგ გამიარა და სრულები დედაბულებს ნომ თავს. აი ჩვენ სულიერად დავიმშვიდე ჩვენ თავს რომ ჩვენ ავიცერით, გავაკეთეთ ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი და იქნებ ერთმანეთი გადავარჩინოთ. მინდა ყველა ქართველს მოუწოდო, ყველა ადამიანს საქართველოში მცხოვრებს რომ გავიკეთოთ და გადავარჩინოთ ერთმანეთს. იქნებ გადავრჩეთ ყველანი. დღეში 80 ადამიანის დაკარგვა ეს ტრაგედია საქართველოსთვის. აი ბოლო ერთ წელში სადმივათ არავითმა არიცის. ეხლა ეს შტამი შემოუტია ახალგაზრდებს, ორსულებს, ბავშვებს და ცოდონი არიან ეს ახალგაზრდები. ჩვენ კარგი ასაკობნები ვართ და კარგი ბატონო წავალთ აქ ქვეყნიდან, მაგრამ რას ვერ ჩიმთ იმ მომავალთაობას? ავიცრა ჩვენ და გადავარჩინო ჩვენი შვილები. თუ არავიცრები, დავიხოცებით სულ ყველანი. აი უბრალოდ სიტყვით ვიტყვი, დავიხოცებით სულ ყველანი, თუ არავიცრები. ამიტომ ყველას მე მივმართავ ძველს და ახალგაზრდას რომ თავის დროზე მოვიდეს ფონს და აიცრონ თავი. მე ვარ ელენე ქაიხოსროშვილი 31 წლის და ვარ სინოფარმით უკვე ორჯერადად აცრილი. ზოგადად ყოველთვის ვიცოდი რომ აუცილებლად ავიცრებოდი, ამაზე ორი აზრი არ არსებობს და უბრალოდ მეც მქონდა კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომელი ვაქცინა ჯობდა ჩემთვის. რაზეც დავეკითხე იმ ექიმებს, რომლებთანაც როგორც წესი მაქვს ხოლმე ურთიერთობა, ყველა მათგანმა მითხრა რომ ყველაზე უსაფრთხო გამოსავალი იქნებოდა თუ ავიცრებოდი იმ ვაქცინით, რომელიც პირველი მოაღწევდა ჩემამდე, რომ ყველა მათგანს ჰქონდა საკმარისი ყლებები გავლილი იმისთვის რომ დამტკიცებულიყო რომ ყველა მათგანი ნამდვილად უსაფრთხოა. ამას დაემატა ისიც რომ ჩემმა დამსაქმებელმა სახალხო დამცველის აპარატში უმუშაო, ჩაატარა საკმაოდ ცოტა აქტიური კამპანია აპარატში თვითონ დასაქმებული პირების აცრისთვის. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ აცრამ მოიტანა, ეს არის სიმშვიდის განცდა რომ თუ დამემართება და იმას ვითვალისწინებ რომ მიუხედავად იმ ყველა სიფრთხილის ზომისა, რასაც მაინც ვიღებ აცრის მიუხედავად შეიძლება დამემართოს, არ დამჭირდება თქვა ჰოსპიტალიზაცია და რაიმე მძიმე გართულება ამას არ მოყვება, იმიტომ რომ ჩემ ირგვლივ დაინფიცირდა ბევრი აცრილი ადამიანი და მათ გადაიტანეს გაცილებით უფრო მარტივად ვიდრე იმ ადამიანებს გადააქვთ ხოლმე, რომლებიც თქვათ ვაქცინის საქართველოში შემოტანამდე
დაინფიცირდნენ და მე არ გამოურიცხა რომ სახელმწიფო ბევრ რამეს აკეთებს ისეთს რასაც მე ვერ ხედავ, მაგრამ მე რასაც ხედავ, ნამდვილად არ მაქვს განცდა რომ სახელმწიფოსთვის ამ წუთას ნომერ პირველი პრიორიტეტი არის ადამიანების აცრა, იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ცალკეული პირები, ვთქვათ, უბრალოსობის წარმომადგენლები იცრებიან ხოლმე და ამით ცდილობენ ვიღაცას მისცენ მაგალითი, მე არ მახსენდება რაიმე ისეთი გარდა ვთქვათ კონკრეტულად ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლების, ხო რაღაც ორაზროვან განცხადებებს ვისმენთ, რომ აი თუ აიცრები, მაინც ხა დიდი შეღავათი შეიძლება არ კონდეს ან ვაქცინის ქვეყანაში შემოტანამდე, როდესაც ვაკრიტიკებდით ძალიან ხელისუფლებას, რომ რატო აქამდე არ შემოიტანე ვაქცინა, პასუხი იყო ხოლმე, რომ აი რატომ გგონიათ, რომ მაინც ვაქცინა შემოვა და ყველაფერი პანაცეა არ არის ეს ხომ? და აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ვთვლი რომ გაცილებით მეტი ძალის ხმევა უნდა ჩადოს სახელმწიფომ ვაქცინაციაში იმისთვის, რომ შანსი გქონდეს, რომ უახლოს მომავალში დაუბრუნდეთ ჩვეულ ცხოვრებას. მე ზოგადად მე თავიდანვე ვიცოდი რომ აუცილებლად ავიცრებოდი, თუმცა როდესაც გაჩნდა ქვეყანაში ვაქცინა და დაიწყეს ჩემმა მეგობრებმა, ჩემმა ახლობლებმა, ექიმები ვინც არიან, ვაქცინაცია ეს კიდევ ერთი კიდევ დამატებითი დამადასტურებელი იყო ჩემთვის, რომ მეც აუცილებლად უნდა ავცრილიყავ, იმიტომ რომ მათ მაგალითსაც უყურებდი. და ასევე მეც ვიცი რომ გავხდი რამდენიმე ადამიანისთვის მაგალითი, ორივე აცრის შემდეგ დავდე ფოტო და არამხოლოდ ამიტომ, არამედ იმიტომაც, რომ რამდენიმე ადამიანთან, მათ შორის ახლობლებთან ვაწარმოე აქტიური კამპანია, დავაკავშირე ექიმებს, მეც რაც ვიცოდი, რაღაც ჩაბულინკე, რაღაც კლუბი და ასე შემდეგ და რამდენიმე ადამიანის აცრაზე პასუხისმგებლობა ნამდვილად მაქვს, რისთვისაც ძალიან ვამაყობ და არამხოლოდ რამდენიმე ადამიანის აცრაზე, არამედ მე ვიცი შემთხვევები, როდესაც ჩემი ერთ დარწმუნებულმა ადამიანმა სხვა დაარწმუნა და სხვა დაარეგისტრირა, რომ ჩაწერილიყო და ძალიან ვამაყობ ამით მოკლედ. ჩემთვის ორი აზრი არ არსებობს იმაზე, რომ ზოგადად უნდა ავიცრათ. ეს არის პირველ რიგში ძალიან პრაგმატული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ დადასტურებულად ვიცით, რომ სიკვდილისგან გვიცავს აცრა და ასევე ჰოსპიტალიზაციიდან შეიძლება ვირუსმა მაინც და მაინც არ მოგყვას, მაგრამ თუ კლინიკაში თქვათ ადგილი არ იქნება ჩვენთვის, ამ ყურადღებობით შეიძლება რამე დაგვემართოს, ხო? გარდა ამ პრაგმატული მიზეზებისა, სოციალური პასუხისმგებლობაც გვაქვს, ხო, ერთმანეთის მიმართ და რაც უფრო მეტი ავიცრებით, ჩვენ თავსაც დავიცავთ და სხვა ადამიანებისთვის ნაკლებად საფრთხის შემცველები ვიქნებით, მათ შორის ვთქვათ ასაკიანი ადამიანების ან სხვა რისკ ჯგუფებისთვის, ხო, რომლებიც უკვე დადგენილია, რომ ვთქვათ ახალგაზრდებთან მიმართებაში უფრო დიდი რისკია მათთვის ეს ვირუსი. ხო, და გარდა ამისა ძალიან არაეთიკურია ჩემი აზრით ის დამოკიდებულება, რომ ეხლა მე შევხედავ რამდენიმე წლის განმავლობაში ამდენი ადამიანი აიცრება ჩემ გარშემო, მათი აცრა მეც დამიცავს და შევხედავ აცრამაც როგორი მოქმედებს და ამის მერე მეც ავიცრები. ანუ ისეთ ვითარებაში ვართ, რომ რაღაცნაირად ყველა ერთად უნდა ავიღოთ ეს პასუხისმგებლობა და არავინ არავისი ჯანმრთელობა და სიცოცხლე არ არის არავის ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე მეტი და უფრო მნიშვნელოვანი.